რაც უფრო შორს ხარ, მით უფრო ვტკბები. მე შენში მიყვარს ოცნება ჩემი. ხელუხლებელი როგორც მზისხები, მიუწვდომელი როგორც ზედემ. და თუ არა ხარ ის ვისაც ვფიქრობ, მე დღეს არ ვნახულობ დაევცდებოდე. ავად მყოფ გულს სურს, რომ მის ოცნების თეთრ ანგელოსად ევლინებოდე. დაიწვას გული უცნაურ ტრფობით, ცრემლით აივსო ზღვასაწყაული ოღონდ მჯეროდეს. მე ჩემი ფოთვა და სიყვარულის დღესასწაული.